მოგესალმებით ეთერში ეს სამხრეთის კავშირის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი მე მისი წამყვანი თემოინე სარძევარ COVID ინფიცირების მაჩვენებელი საგანგაშო ნიშნულზეა ყოველდღურად 2100 ინფიცირების შემთხვევა ფიქსირდება თავრობა COVID რეგულაციების გამოკაცებას აანონსებს როგორია სარესტორნო ბიზნესის მდგომარეობა და გაუძლებს თუ არა სფერო ახალ COVID რეგულაციებს თემაზე სასაუბროდ გადაცემის სტუმარია რესტორნების ასოციაციის დამფუძნებელი შოთა ბურჯანაძე მოგესალმებით ბატონო შოთა მადლობა გადაცემაში მოგესალმებით მესალმები თქვენს მაყურებელს ბუდიში მანქანიდან გერთობით მაგრამ სადღაც თქვენს კითხვებს უპასუხო მადლობა COVID რეგულაციებმა ბატონო შოთა ბიზნესის ბევრ სფეროზე ნეგატიური გავლენა მოახდინა განსაკუთრებით დაზარალდნენ კვების სფეროში მომუშავე პირები დაიკეტა ასობით რესტორანი მაინტერესებს როგორ აღედგინა ძალების რესტორნო ბიზნესმა ზოგადად უახლოეს პერიოდში მოხსნილი რეგულაციების შემდეგ я когда ითქოს რომ ზოგადად სარესტორნო ბიზნესი ტურიზმის სფერო დაზარალდა რა თქმა უნდა ზარალი არის შეიძლება ითქვას აუნაზაურებელი იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ბევრი ადამიანმა დაკარგა სამსახური ამ სფერომ დაკარგა ზოგადად ძალიან ბევრი პროფესიონალი რომელიც სხვა სფეროში გადამარგდა ან უცხოდ შეწავიდა ეს არის ყველაზე დიდი დანაკლისი დაიხურა არამარტოობით არამედ ასობით რესტორანი დღესდღეობით ის ვინც დარჩენილი არის გარკვეულ წილად იქიდან გამომდინარე მოთხოვნა დიდი არის როგორც ტურისტული ტურისტების მხრიდან ასევე ადგილობრივი ინფორმისიდან აქედან გამომდინარე დღესდღეობით სარესტორნო სფერო ნამდვილად დადებით ბალანსში ზის ის ვინც გადარჩა რა თქმა უნდა ის ვინც ვერ გადარჩა სამწუხაროდ ეს რესტორნები ვეღარ გაიხსნებიან მათ ადგილს ხან სასურსათო მაღაზია ნაფია განსხვავდა წესებულება დაიხსნა ასეთ ვითარებაში ვარ ამ სიტუაციაში რეალურად ეს სხვა ჩვენის რეალობა რომ ათასობით ადამიანი არის სამსახურის გარეშე და ვინც გადარჩა რეალურად მას აქვს შესაძლებლობა ფუნქციონირებას ბატონო შოთა, საინტერესო როგორია მდგომარეობა რეგიონებში, თბილისში, ბათუმში და სხვა დიდ ქალაქებში, სადაც ასე ვთქვათ, ტურისტული ნაკადი ბევრად მეტია, საავადმყოფოდ რესტორნის ბიზნესი, როგორც ახსენეთ, უკეთ გრძნობს თავს. როგორია რეგიონებში არსებული რესტორნების მდგომარეობა? დიახ, ამ შემთხვევაში კითხვა სწორად არის დასმული, გარის ვითარებას გარკვეულწილად სხვადასხვა სხვადასხვა რეგიონში ეს დედაქალაქი იქნება თუ სხვადასხვა კურორტული ზონები, კურორტულ ზონებში ნამდვილად რეალურად ხალხი მოზღოვებული არის და ამ ვითარებაში სარესტორნო სფეროსაც გარკვეულწილად დადებითი ბალანსი აქვს, იქ სადაც ტურისტი არ ჩადის და გარკვეულწილად სარესტორნო ბიზნესი ძირითადად საბანკეტო მიმართულებით იყო დაკავებული ქორწილებზე, ივენთებზე და ასე შემდეგ აქ გარკვეულწილად პრობლემები არის იქედან გამომდინარე თუ რეგულაციები იცვება და ისაც დღეს გვაქვს რეგულაციების დაცვის ვალდებულება ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ვითარება უბრალოდ არის ბატონო შოთა გასულ პერიოდში როდესაც დაიწყო ქვეყანაში ვაქცინაცია განსაკუთრებით ხაზი ესმოდა რომ მნიშვნელოვანი იყო ტურიზმის სფეროში და მოღვაწე სხვადასხვა ბიზნესების თანამშრომლების ვაქცინაცია მაინტერესებს რამდენად დიდია დაინტერესება რომ აიცნენ დასაქმებულების არესტორნო სფეროში და მოღვაწე დასაქმებულებს კურსში. დიახ, გასაგებია თქვენი კითხვა. იცით რა, დღესდღეობით ქვეყანაში ჩვენ არესტორნო სფეროში მოღვაწე ადამიანებს ვერ გამიჯნავთ ზოგადად საზოგადოებიდან. გულისხმობ იმას რომ დამოკიდებულება ვაქცინაციასთან როგორც აქ საზოგადოებას თითქმის იგივე აქვს სარესტორნო ბიზნესში მომუშავე დასაქმებულ ადამიანებს. რა თქმა უნდა, мотиваცია გარკვეულწილად იყო, რომ პრიორიტეტული გახდა სფერო და ადამიანებს, რომელსაც უნდა აცრის შესაძლებლობა ჰქონდა მარტივად აცრილიყო, მაგრამ აქ გარკვეული პრობლემები სწავაჭდით ვაქცინასთან დაკავშირებით. დღეს შემოვიდა ჯერჯერობით რეგისტრაცია დაწყებული არ არის ფაიზერთან დაკავშირებით, იმას ვისაც ფაიზერი უნდა აცრა ამ შემთხვევაში პრობლემები შეექმნა იმას ვინც სინოფარმი და სინოვაკით შესაძლებლობა ჰქონდა ის აიცრა. დღესდღეობით აცრის ტემპი არ არის ისეთ მაღალი სფეროში როგორიც სასურველი იქნებოდა მოსალოდნელი ნაკლებად სასურველი იქნებოდა
მაგრამ იმედი არის საზოგადოება მივა იმ დასკვნამდე რომ ათს არის ერთადერთი შესაძლებლობა თუ ჩვენ გვინდა დავამარცხოთ კოვიდ ვითარებას. წინააღმდეგ შემთხვევაში უბრალოდ სულ დაძაბული რეალობაში ვითებით, ვითებით ისეთ რეალობაში სადაც კატათაგობას უნდა ვითამაშოთ, დაგკეტავენ ლოკდაუნს გამოცხადდება, შემდეგ ისევ გახსნა და ასე შემდეგ ასე შემდეგ. ანუ ამ ვითარებაში დღეს გადარჩენის ამ ვითარებიდან გამოს ვაქცინაციასთან ერთად დავიცვათ რეგულაციები, რომელიც დღესდღეობით არსებობს ის ივენთები, ის გარკვეულწილად სხვადასხვა დაბადების დღეები, ქორწინებით, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, არ არის ნებადართული და ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა გააკეთდეს და პირბადე იქნება თუ ის დისტანცია და ასე შემდეგ, თუ ამ რეგულაციებს დავიცავთ, ჩვენ ნაკლები დანაკარგით გამოვალთ ამ სიტუაციიდან. ბატონ შოთა, საინტერესოა ის ფაქტი, რომ მიმდინარე დღეებში აქტიურად ჟღერდება COVID რეგულაციების განკაცების შესახებ რეკომენდაციები და თითქოს უკვე წინაპირობა არის იმისა, რომ უნაბრალოდ კაცს შეზღუდებს. როგორ ფიქრობთ, რა გავლენას მოახდენს აღნიშნული COVID-ის სფეროზე, როგორ გადარჩებიან თუ არა ბიზნესები, როგორია თქვენი ვარ? ლოკდაუნის გამოცხადების არანაირი შანსი არ არსებობს. ახლა ეს წინაპირობები გვაქვს ნამდვილად, მაგრამ ჩვენ ახლა ამ ვითარებას უნდა მოუაროთ ისე, რომ თანაცხოვრება ვისწავლოთ და შესაძლებლობა მოგცეს, მივცეთ ჩვენს საკუთარ თავ საზოგადოებას, რომ თანაცხოვრებით გავიდეთ თქვენს COVID ვითარებასთან და არა ის, რომ ლოკდაუნი გამოცხადდეს. ლოკდაუნი არამარტო ჩვენი სფეროსთვის, ბიზნესისთვის იქნება რთული, არამედ ზოგადად ქვეყნისთვის ისピსში ადარჩენისთვის სწორი ნაბიჯების გადადგმის შესაძლებლობა და აუცილებლობა, რაც როგორც აღნიშნე ვაქცინაციასთან მიმართებაში და რეგულაციები, რომლებიც არსებობს იმის დაცულ. როგორ ფიქრობთ, აი ზოგადად იქონია თუ არა გავლენა პანდემიის პერიოდმა სარესტორანო მომსახურების ფასებზე? აი თურკი, აი დაახლოებით რა არის მიზეზები, რამაც გამოიწვია ამ ფასების მატება და თუ იგი მოქმედა ამან მომხმარებლის რაოდენობის შემცირებაზე? ხო, აი ეს ფაქტორი არის, რომელიც დღესდღეობით თქვათ შეიძლება ითქვას, რომ არ არის აქტუალური ფასების და ვერ გაზრდის ისეთ ფასს, რომ მომხმარებელმა ვერ შეძლოს გადახდება შესაბამისად ფასების და მოხდა, მაგრამ ცირედით ისეთ, რომელიც გარკვეულწილად არ მოქმედებს მომხმარებლის ხასიათზე და ის, რომ მომხმარებელი დღეს აკლია რესტორანს, ეს არარელევანტურია ესეთი შეფასება, იქედან გამომდინარე რომ მოთხოვნა ძალიან დიდი არის. იმდენად ბევრი რესტორანი არის დაკეტილი და ასე ვთქვათ, ბაზრიდან გასული ამ ვითარებაში გადანაწილდა ასე ვთქვათ სარესტორნო ბიზნესის სექციანად ადგილობრივი თუ ტურისტული მომხმარებელი. დღემდე არაერთი შეზღუდვა დაწეს და შემდეგ ისევ მოიხსნა, თუ მომართავ ზოგადად თავრობის წარმოადგენებს თქვენთვის რეკომენდაციებს, როგორ უნდა მოირგოს თქვენი სექტორი შეზღუდვებს, ან პირიქით, როგორ უნდა მოხდეს შეზღუდვების სარესტორნო ბიზნესზე მორგება? როგორ ხედავთ თქვენ? იცით, რა არის სარესტორნო სფეროში და თქვენ როგორც აღნიშნეთ ურთულეს ვითარებაში იყო ის შეზღუდვები, რომელიც არსებობდა გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, უხეშად ატანადი იყო ბიზნესისთვის რეგულაციებს, ასაც გულისხმობ COVID ვითარებაში. ეს გარკვეულწილად COVID-ი, რადგანაც არის ფაქტორი და არსებობს და ამის ვარყოფ არ შეიძლება, გარკვეულწილად დადებითი ის იყო ამ სიტუაციაში რესტორნების კუთხით, რომ ადამიანი რეგულაციებს, როდესაც იცავდა სარესტორნო სფერო, ადამიანი უსაფრთხოდ გრძნობდა თავს და ამას დადებითად შეიძლება შევაფასოთ ეს ფაქტი. მიმდინარე წლის გადაფასზე, როდესაც თქვა ეს ბევრი შეზღუდვა იყო დაწესებული და ფაქტობრივად ჩავარდა მუშაობა სარესტორნო ბიზნესის, თქვენ ხშირად საუბრობდით, რომ შესაძლებელი იყო, რომ დაუმორჩილებლობის აქტი განგეხორციელებინათ ერთგვარი. თუ კი მოხდა ის შემთხვევა, რომ მივახცეთ იმ ციფერ ხალხს, როდესაც ყველაფერი მაინც დაიკეთა, მიუხედავად იმისა, რომ მოლოდინები ამ მხრივ არც ისე დიდია, როგორ მოიქცევით სარესტორნო ბიზნესზე? აი თუ გაქვთ რაიმე გეგმა, მაგალითად თუ მოხდება ამის გაპროტესტება რაიმე გზით? იცით რა, ჩვენ ვაპროტესტებით სიტუაციას, როდესაც არათანმიმდევრული იყო ამ შემთხვევაში გადაწყვეტილებები, იქ მაშინ, როდესაც არ უნდა ყოფილიყო დაგეგმილი და ამ შემთხვევაში გქონდა რაღაც
Халхи миуфрадут имиса хелисмулеба гамоацхадет ту ар гамоац. Амитомат саჭირო არის ეს რომ არ მოხდეს რეალურად ჩვენ გადავიდეთ რა შეიძლება ცრაფად ვაქცინაციის პროცესში და ადამიანები რომლებიც დღესდღეობით სამწუხაროდ რეგულაციებს არ იცავენ ის რაც გვაქვს რეგულაცია არაკუნდარია თარგა უფრებულა იმ ივენტებთან მიმართებით კონცენტრატ ფილოსოფიდან ან დღესდღეობით სამწუხაროდ თარდება და ირღვევა კანონი ჩემ ბოლოს საკითხი იქნება ბაზარშოთა იმის შესახებ რაც გასული დღეების განმავლობაში საკმაოდ აქტუალური საკითხი იყო როდესაც ვიცხოვე ვეცით რომ დაწესებულია გარკვეული ადამიანების მაქსიმალური ჯგუფი რაც შეიძლება გარკვეულ ივენტზე ან რესტორანში იმყოფებოდეს და თქვენ ახსენეთ ახსენეთ რომ მიმდინარეობს რესტორნებზე ზეწოლა რომ მათ თქვათ დაგეგმონ უფრო დიდი ზომის ღონისძიებები ვისი ამას გულისხმობ რომ დღესდღეობით და ის მასკული გამოვლების საკითხია ეს იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს არის მოწოდება იქსა დიდი მოწოდება რომ მოხდეს რეგულაციების დარღვევა. როდესაც ხოლმე საუბარია პირდაპირი მოწოდება არის. პირდაპირი მოწოდება არის არის დღეს ასეთი ფაქტები სამწუხაროდ რომ დაახლოებით სფეროს 5-10%-ში სამწუხაროდ ირღვევა რეგულაციები რომლებიც შეეხება ივენტებს და ათკაცე მეტ ივენტის გადახდას ქორწილებს და ასე შემდეგ ასე შემდეგ ანუ მობილობა რომელიც არის არ არის ნებადართული ეს ირღვევა და ამ შემთხვევაში ამაში თანამონაწილე არის როგორც დამკვეთი შემსრულებელი ისე მიმსვლელის თუმარი და აქ გვაქვს ჩვენ პრობლემა ხშირ შემთხვევაში ცნობად სახეებთან საზოგადოების ცნობად სახეები რომლებიც გარკვეულ წინათ მაპროვოცირებლები არიან და დაუჯელობის სინდრომი დღეს პროვოცირებას უკეთებს სხვადასხვა ადამიანებს იმ შემთხვევაში, როდესაც სარესტორნო სფეროს წარმომადგენელი უარს ამბობს გარკვეულწილად ივენტის ქორწილის ჩატარებაზე, ამ შემთხვევაში მე დამიკავშირდა რამოდენიმე ჩვენი კოლეგა და გარკვეულწილად ეგრეთ წოდებული ქრიშის გაკეთების ასე ვთქვათ ნებართვა თუ შესაძლებლობა იყო მიცემული სხვადასხვა სტრუქტურის წარმომადგენელი ბატონო შოთა ხომ არ ფიქრობთ რომ გამოიმჯოს თქვა დიდი ზომის ღონისძიებები ეს შემთხვევაში ანუ იქ სადაც ხელისუფლების ფედან უნდა ხდებოდეს კანონის დაცვა და ხელისუფლების წარმომადგენლებმა პირიქით ხდება ხოლმე პროვოცირება კანონის დაუცველობაზე ბატონო შოთა ხომ არ ფიქრობთ რომ გამოიმჯოს თქვა დიდი ზომის ღონისძიებების ჩატარება როგორ დახურულ სივრცეში და ღია სივრცეში თუ ამხრივ თქვა რამდენიმე ასეულიან თუნდაც 1000 ადამიანის ერთად შეკრებას ღია სივრცეში. ძალიან ბევრი კონტაქტი. დღეს ესეთი მობილობა უბრალო წარმოუდგენელი და არ შეიძლება და ეს არ არის ნებადართული და აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა მივეჩვიოთ იმას რომ დღეს ამ პრობლემების ფეშ იქ სადაც სარესტორნო სფეროს შეუძლია იმუშაოს და სარესტორნო სფეროსთვის არ არის პრობლემა ამ რეგულაციებით მოქმედება ამიტომაც აუცილებელი ამ რეგულაციების დაცვა რომ საბოლოოდ შემდეგ შეიძლება ერთი თვე დღეს იმუშაოს მაგრამ შემდეგ გარკვეულ წლებში 6-7 თვე შემდეგ უკვე სფერო ისე იყოს დახურული ვეღარაზროს გაიცეს ამიტომაც ამას შეიძლება ძალიან თანაზომიერად მიდგომა და გარკვეულ წლებში გონივრული შესაძლებლობების გამოვლენა მადლობა ჩვენ იმასაც გასასურს მიუახლოვდა საუბრობდით რეგულაციების გამკაცებაზე თუ გავლენა შეიძლება იქონიოს აღნიშნულმა საერთო ბიზნესის მდგომარეობაზე რომელიც ძალიან ბევრი ადამიანის ექსპერტიზა თვითონ რესტორატორების შეფასებით ძალიან ძიმოდგომარეობაში ისედაც ამ თემაზე საუბრობ ჩვენთან იმყოფებოდა რესტორანების ასოციაციის დამფუძნებელი შოთა ბურჯანაძე მადლობა ბატონო შოთა გადაწყვეტილი დიდი მადლობა დიდი მადლობა დაიხარეთ მასობა ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ რომ დაგეგმოთ მომდენებელი სახალხო თემით ნახვას